Ai oile vii de soplis nobat și rom. Zalien, mă goeți oile. Ce-a zis le bunii toale din moște? Te vidam, ești pe bușța ugot. Avas fi care leuki. Zap se da. Zale și rogo ac irmi sârkebi. Ma girmi sârkeb ze se da uchide. Vedki, ahalice, ce-i tarucă mă uvidă, ti-i costa ahalice, visi se ni arăcuia.
Şarikel bir makas kals. Metin adgili verim nache. Pentru să nu se dicam să gidi țara macrom tlie na cum se dăm teli. Scurui mi-am uitam volum de ce am uichidos. Pardeptan dau chidom et chimara. E ca și la vați ne arăt. Ari chideba, pardept se deba mai aici. Este nira dreși iari, am de vidane și citevi. Camila, ahuele, și mara, tiscos, ramiu, câte s-a fi obușit în gălețe, gau, câte orice. Trebuie să-ți gau, câte, trebuie să-ți Şi eu იქნება ზეგაც დღეს ახალ ვეჭველი სკოლაში ისევ წავიყანე დღეს წუხელ სიცხე აღარ ჰქონდა უკვე მადლობა ღმერთს მაგრამ აი ეს ყველა რა თქმა უნდა ამ ხოლი სკოლაში ვერ გავუშვე კერძო სახლებს ვათვალიერებთ მაი მარკეტზე მარკეტპლეისზე Mara mai comizie, mara geluera, periveru nachet, macpașii, rafașii, șeile, bagaie, edos, ce e bine. Asta e arăți, guinda, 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 ezept, ezept, ezept. Ucă seriozul la tu ezept, activul la timidom rom, rahat să-i rad. Mogu bezda, e sahli, e bine, o prostore, guinda, erzo sahli, mițit, mița guinda, zalian. Da, meți, ragațina era ta, era asta, era tu picro, bro, i cu pro, da, de vita, tu i knebi, ce am tu i supra confortul la ta, upra, ca bilat. De aia, ți-mi na hotura, mi mă uite, bine, bă, mă, ca și sad, ca se se. Ot, moțata, s dolaram de magram. Era, ți-i tu, da, meți, ce bai se tipa se bia de sus, sahlepsul. Să mergem să o punem, da?
ყველა ფერი შოვება და თუ ისე სასწაული ფასები არის ნიშნებს შეიძლება ყველა ფერი შეძენა თუ კი ადამიანი მუშაობს ამიტომ მიმოვალ მოალაგო რაღაცები ძალიან ბევრი რაღაცა მიძევს და რაღაცა მიშლის დალაგება ამ ბავშვების ხელში რაღაცა დაუსრულებელი გახდა და კამილა შეჭამ მოწესრიგდი შეჭამ და მე ვიჭამის მე 15 წუთში გავიკეთოთ ინგალაცია ხო იმიტომ რომ მე არ მომწონს ეს შენი ასე ყოფნა ჩემი შავი პური ასე რომ შემოკარგებო თუ ვინმე სადმე იცით კარგი კერძო სახლი კარგი ცუდი არ მინდა დაუშრულებელი არ მინდა ახლო მახლო გვდანი მუხთიანის ტერიტორიაზე შეგიძლიათ მომწეროთ და ფიქრდები გვინდა ვეძებთ სერიოზულად ვეძებთ უკვე კუმრობის გარეშე კაი ხანია ვეძებთ უკვე მაგრამ ეხლა უკვე ისე ვართ რომ აი მართლა გვინდა გადასვლა ოღონდ ამერ რეალური ვარიანტი იყოს ასე რომ ასე დილიდან დასიებული თვალები თვა გაძიტლებული დასიებული ხვალ მივდივარ ფჩხილებზე დილიდან და მიხარია იმიტომ რომ ძალიან გამეზარდა და სასწაულად მაქ უკვე აი შეხედეთ აი ეს ფჩხილი განსაკუთრებით ძალიან გამეზარდა უკვე და ძალიან საჭმელი წადი ჯერ ჭამე და მე მიხედე შენს ამბებს რა და ვერ გავიგე მითხარი ა ხიან შენახერხი საქმე? არა. დედიკო ერთი პატარა ყველია და შეჭამე რა გთხოვ. გავიგე. დედი გთხოვ რა პატარა ყველია და შეჭამე. ა? კარგი? არა. აი მე. დედი ხვეწები რა პატარა ძან. ყველი უნდა ჭამოდე და აუცილებლად რა, თორე ვიტამინებს გიყიდებს. ხო, მე რა პატარა იყო, დღესაც ჭამე. ერთი ციცქნა. მიდი რა გამაგრაზო. კიდე ქოსტაში უნდა შევიარო და ჩიტებისთვის საკვები მაქსაპიდი აგებიკოს უკვე დამთავრდა ლამის ცოტა გადარჩა ჩიკოსაც ცოტა აქვს მიმოკლეთ კიდე ერთი ორჯერ აქვთ ორივეს არასაპიდია მაგათი თითო უპაკოვკა საკვების ხოქმით ცოტღაც ორ-ორით მე ორივეს ორი იმას, ორი იმათ. და ასე რა, სადღაც ორივე ერთად გამოდის სადღაც ერთი 30-32 ლარის ფარგლებში და პრინციპში ორი თვე ყოფნით მაგაც. არ ვიცი, აი ხო ამბობენ ხოლმე რაღაცა ყვავილი ცუც გრძნობსო და ცუდ ამბებს ასე თქვა, ცუდი ამბები გადააქვსო თავის ზეო და ცუდ ენერგიას გრძნობს. აი შეხედეთ, ეს ხომ ქონდა ეს ყვავილი? ამაზე იყო სამი ცალი ყვავილი. ეს
კიდე ერთი ცალი იყო. ეს იდგა კაიხანი, ალბათ ზაფხულამდე გაყვავდა, მთელი ზაფხული იდგა, ეხლა სექტემბერი, ოქტომბერი ფახდება და ეხლა დაიწყო დაჭკნობა. Da, gushinzi, ერთი გადმოვარდა, დღეს აი უკვე მეორე ჭკნება, ესე თვალი გადმოვარდება და აი ამ მეფიქრო კეთინოს ყვავილია, ეს კეთინოს ვეჩუქებ დაბადების დღეზე და მაგის ამბებთან დაკავშირებით ხო არ არის ეს, რომ ეს იჭკნება და გრძნობს იმას, რომ კეთინო თუდად არის. Რა ვიცი, რაღაცნაირად მე ესე წარმოვიდგინე, რომ ალბათ მაგიტო დაჭკნა მეთქი, არ ვიცი, შეიძლება ვცდები, მაგრამ რატომღაც ესე მგონია. Ჩვენი არქი ჩვენთან ერთად დარჩით, ჩემებოდა დროები.